მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზებას და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. ხშირად ფიქრობენ, რომ ამა თუ იმ პრობლემაზე ფიქრი, მისი გადაჭრის გზებზე მსჯელობა და იდეები მხოლოდ ხელისუფლების ან საზოგადოებრივი ორგანიზაციების ვალდებულება, თუმცა არაერთი მაგალითი შეგვიძლია თუნდაც ჩვენს პატარა ქალაქში დავასახელოთ, როგორ მოგვარდა ესა თუ ის საკითხი სწორედ საზოგადოების აქტიურობით და ჩართულობით. ინდივიდუალური სამოქალაქო აქტივიზმია დღევანდელი გადაცემის თემა, რომელზეც ორ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ბიბი გოგოლაძე, საქველმოქმედო ფონდ ერთად შევძლებთ დამფუძნებელი და ელისო თათეშვილი, ბავშვთა და მოზარდთა განვითარების ცენტრის დირექტორი. სამომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენ ხართ ერთ-ერთი ნათელი მაგალითი, როგორ შეიძლება და გახდე სამოქალაქო აქტივისტი, ეს შეიძლება შენდაუნებურადაც კი. ელისო, სწორედ ასეთი შემთხვევა თქვენი და რომ მოგვიყვეთ, როგორ აღმოჩნდით მოკლედ აი სამოქალაქო საზოგადოების ნაწილად, როგორ იქეცით, ესე დაუგეგმავად, ხო? ნამდვილად დაუგეგმავად იყო, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ნამდვილად დაუგეგმავად მოხდა ჩემ შემთხვევაში ეს აქტიურობა, იმიტომ რომ იძულებული გავხდი, უпростоრად შეიძლება ითქვას, მაიძულა ჩემმა ცხოვრებამ, ჩემმა შვილმა პირდაპირ ვიტყვი, რომ მისი მდგომარეობიდან გამომდინარე, იძულებული გავხდი და ისიც როცა დავინახე ის, რომ რეგიონში მსგავსი სერვისის მიღება არ შემეძლო, იძულებული გავხდი მომეძიებინა გზები, რითაც შეიძლებოდა გამეადვილებინა ერთის მხრივ ჩემი, ასე ვთქვათ, როგორც რესურსი, ფინანსური და ასე შემდეგ, მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, იდეა მომივიდა, რომ რატომაც არა სხვებისთვის შემეთავაზებინა ის მომსახურება, რასაც მე მაგალითად დედაქალაქში ვიღებდი. მოდი განმარტოთ, რა მომსახურებაზეა საუბარი, ვინც არის ის? ბავშვთა და მოზარდთა განვითარების ცენტრი, ეს არის ფსიქოლოგიური მომსახურება, შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებისთვის, მათი მშობლებისთვის და არა მარტო ამ ბავშვებისთვის, ნებისმიერისთვის, ვისაც სურს თავიანთ შვილებთან მოაგვარონ ურთიერთობა სირთულეებთან დაკავშირებით. იგივე პრობლემის წინაშე დავდექი 14 წლის უკან, მე თვითონ მიწევდა თბილისში ამ მომსახურების მიღება და საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ ეს გულისხმობს რეგულარულ ურთიერთობას სპეციალისტებთან. საბედნიეროდ ჩემს გვერდით აღმოჩნდნენ მეგობრები საფრანგეთიდან, უცხოეთიდან, რომლებმაც გულთან მიიტანეს ჩემი პრობლემა და ეს იდეა, როცა შევთავაზა, რომ იქნებ განვახორციელოთ რამე ჩვენს რეგიონში, იმიტომ რომ მსგავსი არაფერი არ არსებობს, ისინი დამთანხმდნენ და ასე წამოვიწყეთ სრულიად უსასყიდლოდ ჩვენი პატარებისთვის და მათი მშობლებისთვის ეს საქმიანობა. ცხადია, ეს არ იქნებოდა მარტივი, მიუხედავად იმ მხარდაჭერისა, რომელზეც უკვე აღნიშნეთ, იმიტომ რომ აქ ფინანსურ საკითხებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ცოდნა, ხომ, სპეციფიური მიდგომა უნდა მით უმეტეს სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებზე და მოზარდებზე თუ საუბრობთ, ხომ? აი აქ როგორ გაართვით თავი, მოკლედ, აი ამ ყველაფერს სრულიად გამოუცდელმა, ხო, ამ საკითხში? სრულიად გამოუცდელმა, ძალიან შეშინებულმა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ დგები ისეთი ფაქტის წინაშე, რომელსაც არ გჯერა, არ აღიარებ თავიდან, შემდეგ არ გჯერა, ამბობ, რომ ეს არ იქნება და შემდეგ როცა რეალობის წინაშე დგები, რა თქმა უნდა, ფინანსური საკითხი არ წყვეტს ამ ყველაფერს მხოლოდ. აქ დგება საკითხი, როგორ მოვაგვარო და გიჩნდება ესეთი თავდაცვის ფუნქცია, ესე ვთქვათ, გერთვება და ეძებ ადამიანებს ყველა იმ გზას, თუ ვინ შეიძლება მოგეხმაროს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დადგა საკითხი სპეციალისტების მოძიებისა და ჩემ დასაბედნიეროდ აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი შეიძლება ბევრი არა, მაგრამ აღმოჩნდნენ ისეთი ადამიანები, ვინც მზად იყვნენ ჩემთან ერთად სრულიად უსასყიდლოდ პირველ ეტაპზე. დამდგომოდნენ გვერდში, შეგვექმნა ერთად გვესწავლა, მე თვითონ ვისწავლე, იმიტომ რომ ჩემი შვილის გამო იძულებული ვიყავ ეს ყველაფერი მესწავლა. შემდეგ მათაც გამოთქვეს სურვილი, გაევლოთ ტრენინგები, გასაუბრებები, მიიღოთ გამოცდილება თუ
როგორ შეიძლება ამ ბავშვებთან გვემუშავა. ესენი იყვნენ მოხალისეები, რომლებიც დღემდე გვერდში მიდგანან და მაძლევენ საშუალებას ჩემი ოცნება, ასე ვთქვათ, განვახორციელოთ. საინტერესოა დაუბრუნდებით, მე აი საიდან სად მოვედით, მაგრამ მანამდე ბიბი. თქვენ როგორ გახდით სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი, ეს როგორ შემთხვევით აღმოჩნდით ამ სიტუაციაში? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სხვათაშორის არასდროს არ მიფიქრია, რომ მე გავხდებოდი როდესმე სამოქალაქო აქტივისტი. თავიდან როდესაც ფონდის დაარსებაზე მიდგა საქმე, არც მაშინ არ მიფიქრია, რომ მე ვხდებოდი სამოქალაქო აქტივისტი. აბსოლუტურად ეს ყველაფერი გაუცნობიერებლად კეთილნებიდან გამომდინარე, რომ მინდოდა საზოგადოება გამეერთიანებინა ერთი რაღაცა კონკრეტული პრობლემების წინაშე. და გამოვიდა ისე, რომ სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე ის, რომ იმ საქმეს, რასაც ეწეოდი, ეს იყო სამოქალაქო აქტივობა, ეს იყო სოციალური პასუხისმგებლობა და ასე შემდეგ. შემდეგ დავიწყე ამ ყველაფერზე, შემდეგ დავიწყე უკვე თვითონ ორგანიზაციის მართვაზე ფიქრი და შემდეგ თავარი იყო პრობლემა, რომ უნდა დამიარსებინა. 3 თვის განმავლობაში დაარსებაზე საკმაოდ დიდი პრობლემები იყო წესდებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მოდი მოვყვოთ თქვენი ორგანიზაციის შესახებაც მოაწოდოთ, ანუ რაზე ვსაუბრობთ, რომ საქველმოქმედო ფონდი ერთად შევძლებთ, რომელიც გახლავთ რეგიონში ერთადერთი მრავალპროფილიანი საქველმოქმედო ფონდი. მრავალპროფილიანი გვაქვს კი, მაგრამ ჯერჯერობით ორიენტაცია მაინც გვაქვს აღებული მრავალშვილიან ოჯახებზე, იმიტომ რომ პატარები ჩვენი მომავალია, ჩვენი ქვეყნის მომავალია და აუცილებელია რომ მათზე ვიზრუნოთ. ფაქტიურად აი ქალბატონი ელისოს პრობლემა, რომელსაც გვეუბნება, რომ ისევ და ისევ პატარები, ისევ და ისევ ჩვენი მომავალი და ამიტომ ფონდმაც ეს აიღო პრიორიტეტად. რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მარტო მრავალშვილიან ოჯახებს ვეხმარებით. ჩვენ ვეხმარებით აგრეთვე იმ ადამიანებს, რომელიც პრიორიტეტის მიხედვით დავალაგებ, თუ შეგვწევს ძალა, აუცილებლად ვეხმარებით და გვერდში ვუდგებით. რაც შეეხება თვითონ ორგანიზაციას. ორგანიზაცია მთლიანად არის შემოწირულობების ხარჯზე არსებობს, ასე რომ ვთქვათ. ხელფასს ფაქტიურად არავის არ გააჩნია და ორგანიზაციის წევრები, არაოფიციალური წევრები, მე ასე დავარქვევდი, მთლიანად ენთუზიაზმით მუშაობენ და ჩვენ ვიღებთ მხოლოდ და მხოლოდ იმ სითბოს, რაც არის გაკეთებული სიკეთის შემდეგ, გაკეთებული კარგი საქმის, მოდი ასე ვიტყოდი, ის ხალხის სიყვარული, რომელსაც ისინი გამოხატავენ ჩვენდამი. დიდი მადლობა მინდა მოუხადოთ ჩვენს თანაქალაქელებს, მინდა მოუხადოთ ჩვენს ახალციხელებს, რადგან თითოეულ ყუთში ჩაყრილი თითოეული თეთრი განსაზღვრავს ჩვენს რეგიონში არსებულ უამრავი ადამიანის სიცოცხლეს და მომავალს. აი საერთოდ რატომ გაჩნდა და როგორ გაჩნდა იდეა, რომ უნდა დაგიარსებინა ფონდი? აი მაინდა-მაინც რატომ ფონდი? იმიტომ რომ ჩვენს რეგიონს თუ გადავხედავთ, აღნიშნე რომ არ გქონდა მრავალპროფილიანი საქველმოქმედო ფონდი, მაგრამ კიდე სხვა ბევრი რამეც არ გვაქვს, მაგრამ რატომ მაინც ფონდი? ეხლა ნახეთ, რომ სანამ მე თქვენთან მოვიდოდი, გადაცემაში მოვიდოდი, ზუსტად დღევანდელ დღეს, როდესაც ჩემთან მაღაზიაში ვიყავი, მოვიდა ორი ადამიანი, სხვადასხვა დროს, რა თქმა უნდა. ორივეს როდესაც შევეკითხე, დახმარებას თქვა, რომ მითხრა, რომ შვილები ყავს მშიერი. აი ზუსტად ამიტომ. რომ მინდოდა საზოგადოება გამეერთიანებინა, რომ ელემენტარული დღევანდელ საქართველოში არ უნდა დადიოდეს მშიერი ადამიანი. ეს არის ძალიან მარტივი. იმიტომ რომ თავად 90-იანებს თუ გაიხსენებთ, არა მე ახლა პირადად მაშინ ძალიან პატარა ვიყავი და როდესაც უფროსები მithრობენ ამის შესახებ, მაშინ ფაქტურად მაშინაც კი არ დადიოდა მშიერი ადამიანი. ყველანი ერთად იდგნენ და ერთმანეთს ეხმარებოდნენ. მეზობელი მეზობელთან გადიოდა, საჭმელს აწვდიდა, ყველამ თავის პრობლემა იცოდა, ვის რა უჭირდა და ეხმარებოდნენ ერთმანეთს. აი ანალოგიურის გაკეთება მინდა დღესაც, რომ თითოეული ლარი, რომელიც ჩვენთვის არაფერს ნიშნავს, სხვისი სიცოცხლის გადამწყვეტია და გადამრჩენელია. თუ ჩვენ უბრალოდ სოციალურ პასუხისმგებლობას ავიღებთ და არ არის აუცილებელი ჩვენ ვიყოთ სამოქალაქო აქტივისტები, რომ გამოვიდეთ და ყველამ რაღაც სალსა გავდოთ. ჩვენ შეგვიძლიათ გავერთიანდეთ რომელიმე ადამიანის გარშემო, რომელიღაცა ორგანიზაციის გარშემო, რომელსაც არ აქვს პოლიტიკური გავლენა, რომელსაც არ აფინანსებს სახელმწიფო, რომელსაც არ აქვს სხვადასხვა გავლენა, არამედ თავისუფალი, დამოუკიდებელი, ცდილობს გააკეთოს კარგი საქმე და ამ პრობლემიდან გამომდინარე, რომ მინდოდა არ ყოფილიყო უბრალოდ მშიერი ადამიანი უპირველეს ყოვლისა ჩემს ქალაქში, შემდეგ ჩემს რეგიონში და ჩემს საქართველოში, აი აქედან მოვიდა ეს იდეა. რატომ ფონდი? იმიტომ რომ საზოგადოება არენდობა არაოფიციალური ხასიათის შეგროვით ან საქველმოქმედო სხვადასხვა ორგანიზაციებს და აგრეთვე არც საქველმოქმედო სხვადასხვა აქტივობებს კი. ამიტომ გადავწყვიტე ფონდი საკმაოდ ძნელი აღმოჩნდა, სხვათა შორის არ მეგონა თუ ასე ძნელი იქნებოდა, სხვადასხვა რა თქმა უნდა ფინანსებთან იყო დაკავშირებული, ეს იყო იურიდიულ საკითხებთან დაკავშირებული, მაგრამ უამრავი ადამიანის ხარში დგომით ჩვენ ეს შევძელით და გავაკეთეთ და დღეს მე ვიტყვი ასე რომ დარწმუნებულად ჩვენ ბევრი რამე შევძელით ერთად და ჩვენ ერთად შევძლებთ კვლავაც.
აუცილებლად შევძლებთ და ანუ თქვენი პასუხებიდან გამომდინარე ორივე დადექით რაღაც გადაწყვეტილება მიიღებთ ასე ვთქვათ, როცა დადექით ფაქტის წინაშე, ხომ? ანუ ასე იწყება სამოქალაქო აქტიურობა, ეს არის ჩანასახი, სანამ გახდები სამოქალაქო ინდივიდუალური თუნდაც აქტივისტი. ნებისმიერ შემთხვევაში რაღაცა გაიძულებს. არ ვიცი, იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისეთი ადამიანები, რომლებიც ვთქვათ, მდიდრები არიან, რომლებიც იწყებენ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს ადამიანები არაოფიციალურად ისედაც აკეთებენ, კეთილსაქმეს ემსახურებიან, ჯერ კიდევ მჯერა ამ ყველაფრის, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ფაქტის წინაშე დგებიან და ანალიზებენ უბრალოდ, რომ მარტო არ არიან. შეიძლება ეს ერთგვარი იმ მარტო არ ყოფნის შიმშილის შეგრძნებაც არის, რომ გინდა, როდესაც შენ გრძნობ, რომ ამ დროს მარტო იყავი და რაღაც გჭირდებოდა, გინდა სხვებსაც არ გქონდეთ ეს შეგრძნება. აი სანამ გახდებოდით სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი. როგორი წარმოდგენა გქონდათ, როცა მაქსიმალურად შორს იყავით საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან, არ გქონდათ მათთან შეხება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების განწყობები, სწორედ ამ განწყობების კვლევის შემდეგ გადაწყდა აი ამ კამპანიის ჩატარება, რომლის ფარგლებშიც დღეს გადაცემას ვამზადებთ, ეს ქვეყანა შენია, იმიტომ რომ საზოგადოებამ არც თუ ისე ბევრი რამ იცოდა საზოგადოებრივი ორგანიზაციების შესახებ და შესაბამისად განწყობებიც ჰქონდათ, აქვთ განსხვავებული. აი საინტერესოა თქვენ როგორი წარმოდგენა გქონდათ მაგალითად საზოგადოებრივ ორგანიზაციებზე. სხვათა შორის ხშირად როდესაც მედია სივრცეს შევეხები ხოლმე და იქ ვეცნობი ახალ ამბებს, ყოველთვის მეგონა რომ ეს იყო რაღაცა პოლიტიკურ ნიღაბს ამოფარებული კონკრეტული ორგანიზაციები, რომლებიც რაღაცისადმი პროტესტს გამოთქმავდნენ, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ შემდეგ, როდესაც მე თვითონ გავხდი სამოქალაქო აქტივისტი, მე მივხვდი, რომ სამოქალაქო აქტივისტობა არ არის პროტესტის გამოხატვა, არამედ სამოქალაქო აქტივობა არის რაღაცა მიზნისათვის ბრძოლა და იმ მიზნისაკენ წასვლა კი გაერთიანება. სამოქალაქო აქტივისტობა არ არის პოლიტიკურ ნიღაბს ამოფარება, არამედ პირიქით. სამოქალაქო აქტივობა არის, როდესაც შეიძლება ასეც ითქვა, შენ ქვეყანას ეხმარები რაღაცა კონკრეტული მიზნის გაკეთებაში, აღსრულებაში. ჩემი აზრით, ახლა ჩვენი შექმნის ფონდის ერთ-ერთი მიზანი იყო ეს, რომ ქვეყანა ნამდვილად ალბათ ბევრს თხოვთ. ალბათ თხოვთ იმაზე ბევრს, ვიდრე უნდა მოვთხოვოთ. ალბათ ბევრს ველით მისგანაც და იმიტომ ვართ ხოლმე ასე განწყობილები. სამოქალაქო აქტივისტი უნდა ზრუნავდოს, რომ ქვეყანას შეუწყოს რაღაცა კონკრეტული მიზნის მიღწევაში. ეს არის ჩემთვის მაგალითად ახლა, რომ ქვეყანას სურს, დარწმუნებული ვარ, მართლობას სურს, რომ არ იყოს ღარიბი ადამიანი, არ იყოს ადამიანი, რომელსაც შეა, ის ცდილობს, მაგრამ საზოგადოებაც უნდა დაეხმაროს. რატომაც გონია, რომ მთავრობაში, როდესაც კონკრეტული პირებიდან არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ეს, მათ უნდა მოაგვარონ ეს პრობლემები. ამ დროს რეალურად ჩვენ უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემები და ჩვენ ვართ რეალური ძალა. და რაღაცები რეალურად ჩვენ უფრო მეტად შეგვიძლია, საზოგადოებას გულისხმობთ. შეუძლებელია უბრალოდ მე ესე მგონია და ძალიან ჩემი გამოცდილებიდანაც ვიტყვი და იმ გამოცდილებიდანაც რაც უცხოეთში მოგზაურობებმა მომცა, იმიტომ რომ მაქვს შეხება რეალურად ესეთ მოქალაქეებთან და აქტიურ ორგანიზაციებთან. დავინახე ის, რომ შენს მაგივრად არავინ არაფერს არ გააკეთებს, რაც არ უნდა გვესმის, რომ ხელისუფლებამ და ასე შემდეგ ბევრ უნდა გააკეთოს, მაგრამ შენ თუ არ ხარ მზად, რომ რამე შეცვალო, ვერავინ ვერაფერს ვერ გააკეთებს შენს მაგივრად. ყველაფერი რეალურად არის ჩვენს ხელში და ხდება ის, რასაც ჩვენ ვთავაზობთ. რისთვისაც ღია ვართ, შემდეგ რეაგირებს ყველა იმგვარად, რასაც დავანახებ, თუ დავანახებ სიკეთეს, აუცილებლად სიკეთე განამდებია და იგივე რეაქციას ვხებულობ. აი მაგალითად თქვენი ცენტრი არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ არ გეცადათ 14 წლის წინ და რომ არ დაგეწყოთ ეს საქმე, დღეს სამცხე ჯავახეთში შესაძლოა კიდევ არ ყოფილიყო ასეთი ცენტრი. თუ 14 წლის წინ თქვენ ხელისუფლებას მოსთხოვდით, რომ აი ეს ცენტრი გჭირდება სამცხე ჯავახეთში და უნდა იყოს, შესაძლოა დღემდე არ ქონოდა ხელისუფლებას რამე შექმნილი და ხო მართლა ამ ცენტრის გარეშე ყოფილიყავით. აი ნათელი მაგალითია, როგორ შეიძლება რიგითმა ადამიანმა დაიწყოს და არც თუ ისე უნიშნულო შედეგს მიაღწია. შეიძლება ყოფილიყო, აღმოჩნდებოდა, მე იმიტომ წაღანაც ვთქვი, აღმოჩნდებოდა ადამიანი, ვინც მიაქცევდა ყურადღებას, მშობელი, მასწავლებელი. საბოლოო ჯამში მაინც ისევ აქტივისტთან მივდივართ და ადამიანთან, ხო? და ყოფილიყო ან მშობელი, ან კონკრეტული ადამიანი, ვინც ამას წამოიწყებდა.
სხვათა შორის როცა ამ გადაცემაზე და თემაზე ვმუშაობდი, არაერთ ადამიანს ვკითხე სამოქალაქო აქტივიზმის შესახებ და ძალიან ბევრმა მიპასუხა, რომ ჩვენთან შედარებით ნაკლებად არის სხვა დიდ ქალაქებთან შედარებით, იმიტომ რომ თითქოს საზოგადოებას ნაკლებად აინტერესებს, არ არის ამ პროცესებში ჩართული. თუმცა რომ გავიკითხე, აღმოჩნდა არაერთი ადამიანი, მათ შორის ახალგაზრდები ძირითადად, რომლებსაც დიახაც რომ აინტერესებთ, როგორ ქვეყანაში ვცხოვრობთ, როგორ ქალაქში ვცხოვრობთ, უნდათ რომ ის პატარ-პატარა პრობლემები, რომლის გადაჭრაც შეუძლიათ და რომელზეც შეუძლიათ იზრუნოთ, დიახაც რომ ასეთი არც თუ ისე ცოტაა. სწორედ ამიტომ და არა მარტო ახალგაზრდები, თუმცა ხაზი გავუსვი ახალგაზრდებს, იმიტომ რომ უფრო მეტნი ხართ ახალგაზრდები და აი ამაზე მომზადებული სიუჟეტი მინდა ვნახოთ და შემდეგ დავუბრუნდეთ ეთერში. ახალციხის ქუჩებში მალე მობილურის დამტენები, ბიოტუალეტები და ახალი საინფორმაციო ბანერები განთავსდება. იდეა რამდენიმე ახალგაზრდას ეკუთვნის, რომლებმაც მათი ქალაქის პრობლემები პრიორიტეტებად დაალაგეს. მათზე სამოქალაქო სექტორთან ერთად იმსჯელეს. საზოგადოებრივ ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირის დახმარებით პროექტი მოამზადეს და განხორციელების გზებზე დაიწყეს ფიქრი. 17 წლის სამოქალაქო აქტივისტებს სურდათ, რომ ახალციხე ადგილობრივებისთვის უფრო კომფორტული, ტურისტებისთვის კი მიმზიდველი გამხდარიყო. სწორედ ამიტომ მიიღეს მონაწილეობა მერის მიერ გამოცხადებულ პროექტში „დაგეგმე შენი ბიუჯეტი“. უფროს კლასელების იდეა მოსახლეობისთვის საინტერესო აღმოჩნდა და გაიმარჯვეს კიდეც. პროექტი 2020 წლის ახალციხის ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდება. ყოველდღიურად ხვდებოდით უამრავ პრობლემას ახალციხეში, რაც გვინდოდა რომ ჩვენით გამოგვესწორებინა და ადვოკატირების კამპანია ჩაგვეტარებინა. ერთ-ერთ ბანაკში, როდესაც გავიგეთ, რომ ბავშვებს ახალციხე ეკონათ სოფელი და რაბათი ქალაქი, გადავწყვეტეთ, რომ გაგვეხადა ახალციხე უფრო ტურისტებისთვის მიმზიდველი და ცნობადი ქალაქი. სამოქალაქო აქტივიზმი არის ის, რითიც გამოხატავს შენს თავს, დატოვებ შენს კვალს შენ ცხოვრებაში და ახალციხე არის ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, რომ გამოხატო ეს. ან რადგან პატარა ქალაქია, შეგიძლია შეცვალო რაღაც წარმატებისკენ. ჩვენი პროექტი ეხებოდა ძირითადად იმ პრობლემებს, რომელიც ყოველდღიურად გვხვდება ახალგაზრდებს და ზოგადად ახალციხის მცხოვრებლებს ახალციხეში. ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემები გქონდა განხილული ჩვენს თემაში და შესაბამისად გაიმარჯვა იმან, რაც ყველაზე მეტად დაეხმარებოდა ახალციხეს განვითარებისთვის. რიმა სუდაძე მეხუთე სკოლის მოსწავლეა. 6 წელია სამოქალაქო აქტივიზმი მისი ცხოვრების განუყოფელ ნაწილად იქცა. ქვეყანაში არსებული პრობლემებიდან გარემოს დაცვა ამოირჩია და მისი აქტივობები ძირითადად ამ მიმართულებით ხორციელდება. რიმასა და მისი მეგობრების იდეა იყო, რომ ახალციხეში პირველად პლასტმასის ნივთებისთვის ცალკე უნები დაედგათ, შემდეგ კი მისი სეპარირება მოეხდინათ. თანატოლებთან ერთად სისტემატურად აწყობს დასუფთავების აქციებს. აქტიური წევრია ეკოკლუბის, რომელიც სკოლაში მოზარდებმა ჩამოაყალიბეს. საინფორმაციო გამოკითხვას ვაწარმოებდით მოსახლეობასთან, კერძოდ რა ინფორმაციას ფლობდნენ ზოგადად დახარისხებაზე, რეციკლირებაზე, ან რაში გამოიყენებდნენ ამას, სურდათ თუ არა ამის გაკეთება, რა პერსპექტივას ხედავდნენ და პასუხებით საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. ყველაფრის გაკეთება უნდათ, მაგრამ ეძებდნენ მას, ვინც რაღაცას დაიწყებდა და გადავწყვეტთ, რომ სწორედ ჩვენ ყოფილიყავთ ის, ვინც დავიწყებდით. განხორციელებდით დაკვირვებებს და თითქმის კვირაში რამდენჯერმე უწევს სპეციალიზებულ მანქანას, რომ მივიდეს და უნდა დააცარიელოს. ვფიქრობ, რომ წარმატების გზა სწორედ საზოგადოებრივი აქტივისტობით იწყება. სამოქალაქო საზოგადოების წევრი რო იქნებოდი, მაგაზე ყოველთვის ვიცოდი, მაგრამ აქტიური არ მეგონა. ვითომ აქტიური ვარ მე? ვეფხვია დიაკონაშვილმა საზოგადოებრივი ორგანიზაციის შექმნის გადაწყვეტილება 2015 წელს მიიღო. საზოგადოების დამოკიდებულება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის მიმართ, ბენეფიციარების განსხვავებული საჭიროებები და ოჯახის წევრების შიში, როგორ მიიღებს მათ შვილს ქალაქი. სპეციალური საჭიროების მქონე ქეთევანის მამას ამ საკითხებმა უბიძგა, რომ მშობლები ერთი მიზნისთვის გაეერთიანებინა. თანადგომა შვილებს ასე ქვია ორგანიზაციას, რომელიც ახალციხის, ასპინძის და ადიგენის მასშტაბით 100-ზე მეტ აქტიურ ოჯახს აერთიანებს. ხოლო ახალციხის მუნიციპალიტეტში 1183 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია. ვეფხვია დიაკონაშვილი ამბობს, რომ დღეს მათი ხმა თითქმის არ ისმის. თუ კი ადამიანს გაინტერესებს რაღაცა და აი ამ ინტერესში შენ შეგიძლია სხვა ადამიანებსაც მოიყენებ გვერდში, სხვა ადამიანებთანაც ითანამშრომლებ, ისაუბრებ, ეს მე მგონი ვფიქრობ ნორმალურია. ჩემი მიზანი ეგ იყო, რომ ქეთინოს არ შეშინებოდა ხალხში გამოსვლა და ქეთინო მიიღოთ როგორიც არის. მშობლის გააქტიურება გამოიწვევს შვილის საზოგადოებაში ჩართულობას და ბევრი მშობლები ერიდება საზოგადოებას, როგორ გამოიყვანო ჩემი ასეთი შვილი. მოთხარი შენი ასეთი შვილი უნდა მივიღოთ ისეთი, როგორიც არის. თქვენ ამტკიცებთ, რომ მოსამართლეები უნდა ირჩეოდნენ პარლამენტის მიერ. ახალციხელი მოსწავლეები ახლა დებატების ხელოვნებას სწავლობენ.
ახალგაზრდები თვლიან, რომ საპარლამენტო სტილში ჯანსაღი პაექრობა კრიტიკული აზროვნების განვითარებას უწყობს ხელს. 15 წლის სამათანა კლასელმა დებატ-კლუბი შექმნა და სხვადასხვა ტრენინგზე მიღებულ ცოდნას ახლა თანატოლებს უზიარებენ. ძალიან მინდოდა რომ ჩემი რეგიონი როგორც სხვა რეგიონები ყოფილიყვნენ გამორჩეული სამოქალაქო აქტივიზმით. მე ვიყავი სხვადასხვა პროექტებში ჩართული, თუმცა ამ პროექტების ძირითადი ადგილმდებარება იყო თბილისში. ამიტომ გადაწყვიტე რომ ისეთ პროექტებში რომელშიც მე დავაგროვე გამოცდილება, გადმომეტანა ახალციხეში, რეალურად ჩვენს რეგიონსა და ქალაქს აკლია ახალგაზრდების აქტიურობა. ვსაუბრობ რომ მოდებატებმა ძირითადად არა წარსულში მომხდარ მოვლენებზე, არამედ ახლახანს განვითარებულ მოვლენებზე იდებატონ, რომ მათთვის უფრო ცნობილი იყოს დღევანდელ მსოფლიოში და სამყაროში მიმდინარე მოვლენები. მიყვარს ახლის ძიება და აქედან გამომდინარე მინდოდა სკოლის ფარგლებს გავცდელი იყავი და ჩართული იყავი სხვადასხვა ახალგაზრდულ პროექტებში, რის შედეგადაც ჯერ საკუთარ თავს, შემდეგ კიდევ თევს განავითარებდი. პატარა ნაბიჯებით წინ წასვლა უფრო განავითარებს და რაღაცა კვალს დატოვებს გარემოზე და მთლიანად მსოფლიოზე, ვიდრე თავიდანვე მასშტაბურ რაღაცეებზე ფიქრი. ახალციხეში თანდათან სულ უფრო მეტი ინდივიდუალური სამოქალაქო აქტივისტი ჩნდება. ძირითადად ახალგაზრდები არიან. ისინი, ვისაც მათი ქალაქის გარემოს საზოგადოების უკეთესობისკენ შეცვლის სურვილი აქვთ. მათ სჯერათ, რომ სამოქალაქო საზოგადოება სწორედ ასე ნაბიჯ-ნაბიჯი ზრდება. ბრუნდებით ეთერში და ბიბი თქვენგან მინდა დავიწყო, როგორ ფიქრობთ, რატომ არის საზოგადოების დიდ ნაწილში განცდა, რომ სხვადასხვა პრობლემებზე, საკითხებზე, რაც აწუხებს საზოგადოებას, მხოლოდ ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს, ან მხოლოდ საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა. თუნდაც მე მქონია შემთხვევა, როცა სწორედ მოსახლეობის მაგალითად ქუჩის პრობლემაზე ვაკეთებ სიუჟეტს და აი ამბობენ, რომ ამაზე მე ვერ ვისაუბრებ ინტერვიუში, ან მოდი ამაზე სხვა მისაუბროს. ანუ ყოველთვის რატომ გვაქვს ეს განცდა მოქალაქეებს, რომ სხვამ უნდა გააკეთოს და სხვისი ხელით უნდა მოგვარდეს ესა თუ ის პრობლემა. სხვათა შორის ამ თემაზე საკმაოდ ბევრი მაქვს ნაფიქრი და ჩემი პასუხი ზუსტად ასეთი. ქვეყანა არის პოლიტიზირებული მთლიანად. როდესაც ტელევიზორს ჩართავ და უსმენ რომ ერთი პარტია მეორეს ან ხელისუფლება ამას არ აკეთებს, ხელისუფლება ამას არ აკეთებს, ხო და აბსოლუტურად მიდის ხოლმე ეს ნეგატივი. აი ამის შემდეგ საზოგადოება ფიქრობს უკვე რომ მე მგონი ეს ხელისუფლება უნდა გააკეთოს უკვე. ჩვენში არ არსებობს ფაქტიურად ის ორგანიზაციები და ის აქტივისტები, რომლებიც გამოვლენ და იტყვიან ხელისუფლებამ კი არ უნდა გავაკეთოთ ჩვენ. რაღაცა პრობლემა ამოდ დავეხმაროთ ხელისუფლებას ამის მოგვარებაში. რაღაცას აკეთებს ხელისუფლება, მოდი მონიტორინგი გავუწიოთ ამ ყველაფერს. რაღაცა პრობლემა არსებობს, გავერთიანდეთ ამ პრობლემის გარშემო. ხვდებით რის თქმა მინდა? ანუ რეალურად ეს ძალა არ არსებობს. მე პირადად ვცდილობ რომ ასე გავაკეთო. უამრავი ადამიანი იყო რომელმაც მითხრა რომ რამდენს იღებ მაგალითად ანაზღაურებას, როდესაც აკეთებ ამ საქმეს, ხო? რეალურად საზოგადოებისთვის 90%-ს არ ჯეროდა რომ ეუბნებოდი რომ არა რა ანაზღაურება გაწვეს. არ ჯეროდა, იმიტომ რომ საზოგადოებაში ნდობა აქვს დაკარგული უკვე ამ საქმიანობას. ნდობა აქვს დაკარგული საზოგადოება ფიქრობს რომ თუ შენ იკავებ რაიმე ადგილს, ესე იგი შენ იღებ რაღაც ანაზღაურებას დიც, ან რაღაცა სარგებელს პოულობ ამ ყველაფერში. რეალურად ის ემოციები და ის ადამიანური ურთიერთობები აღარ არის წინ წამოწეული, რაზეც უნდა ვიზრუნოთ ჩვენ, რომ ეს ადამიანური ურთიერთობები ხარში თქმა ყველაფერი წამოწიოთ წინ, ერთმანეთს ვაჩუქოთ მეტი სიყვარული და ამის შემდეგ დაიწყება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ქვეყნის გაერთიანება, ერთმანეთის გაერთიანება და ქვეყანაში წავა ყველაფერი კარგად. ცხადია პრობლემების მოგვარებაზე ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს, თუმცა ასე ვთქვათ შეუძლია მოსახლეობას შეუძლია ბრჭყალებში ვთქვათ აიძულოს ხელისუფლება, რომ ამ საკითხს უფრო მეტი დრო დაუთმოს, ხომ? მაშინ რატომ არ გვაქვს ეს, მოდი ასე ვთქვათ, ეს კულტურა ჯერ ბოლომდე გათავისებული? ძალიან მე ცოტა შორიდან დავიწყებდი ამ კულტურის არარსებობის. ეს გადაგვივიდა ჩვევაში, ეს გადაგვივიდა ხასიათში. და ალბათ ხვდებით რა პერიოდს გულისხმობ, ეს არის კომუნისტური პერიოდი, როდესაც ყველა ფიქრობდა რა და ესე ხდებოდა, რომ ყველაფერი კეთდებოდა სახელმწიფოს მიერ. იმ პერიოდისათვის ადამიანებს რეალურად არ ქონდათ თავისუფალი ნება. ძალიან კარგი იყო ის, რომ ყველა მაძღრისად იყო, გამძღარი იყო თუ არ ვიცი როგორ უნდა ვთქვა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გამოვტოვეთ, ეს არის თვითგანვითარება და თავისუფალი აზრის ქონა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას ძალიან ჯერ კიდევ იმდენი ხანი გავატარეთ ამ ყველაფერში, რომ ჩვენ გვირჩევნია ვინმე ჩვენს მაგივრად გააკეთოს, ჩვენ უბრალოდ მაინც დავრჩებით კმაყოფილი, იმიტომ რომ ესე გადაწყვიტა ზემოთ გადაწყდა. რეალურად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენს გასაკეთებას არავინ არ გააკეთებს. ეს იყო იმ დროის შეცდომა, არასწორი დამოკიდებულება საზოგადოებას ისე გაუჯდა სისხლში, რომ
ურჩევნია ესე იცხოვროს, ესე უფრო ადვილია ცხოვრება, როცა ნაკლები პასუხისგებლობა და სხვისკენ გაიშვიროს და სხვას მოსთხოვოს პასუხი. იმიტომ რომ მოდი ის იყოს დამნაშავე რაღაცა. რეალურად რაღაც პოზიტიურ და კარგ მაგალითებზეც რომ გადავიდეთ, რა შეუძლია თუნდაც ერთ ადამიანს ხშირად გვსმენია, რომ აი მე რა შემიძლია ერთი ადგილობრივი ვარ, ერთი მოსახლე ვარ. ზოგადად აქტიური მოქალაქე და განსაკუთრებულად აქტიური ახალგაზრდა, რომელიც იღებს პასუხისმგებლობას ამ ყველაფერზე, არის საკმაოდ დიდი ძალა. აბსოლუტურად ყველა ენდობა, უპირველეს ყოვლისა ავიღოთ აქედან, როცა ახალგაზრდები დგებიან ერთად. კიდევ ერთხელ ვახსენებ, ეს მართლა ჩემი ტკივილია, რომ აბსოლუტურად ყველა და ყველაფერი არის პოლიტიზირებული და პოლიტიკის გარეშე აკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ ან ქვეყანა განვითარდეს, ან ქალაქი განვითარდეს. აი მე მაგალითად ვიტყოდი, რომ როდესაც უახლოეს პერიოდში ჩვენ გქონდა საზოგადოების ძალიან დიდი გაერთიანება, როდესაც სამოქალაქო აქტივისტები, ასე რომ ვთქვათ, შეიკრიბნენ, რომელსაც სოციალური პასუხისმგებლობა გამოხატეს თავისი და ხატია პარონაშვილის გარშემო და მათ ფაქტიურად შეძლეს უკვე მიზნამდე თითქმის მისულები ვართ აბსოლუტურად ყველანი, რომ ამ ადამიანს ჩაუტარდება ოპერაცია და ეს ადამიანი სრულად რამდენიმე ხანში ჯანმრთელი და ბედნიერი დაგვიბრუნდება ჩვენთან. აი წარმოიდგინეთ თქვენ ახალგაზრდები, უბრალოდ აბსოლუტურად ყველა აღნიშნავდა რას, როდესაც გზაზე მომდივართ და დგანან ვინ? ახალგაზრდები, პატარები. სკოლის მოსწავლეები, სკოლის შემდეგ გადიოდნენ, შაბათ-კვირას იდგნენ გზაზე. რეალურად რა ძალაა ეს. მაგრამ მე აგრეთვე ვიტყოდი, რომ გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა. ჩემი აზრით, უნდა გააერთიანოს ერთმა ადამიანმა, ერთმა ორგანიზაციამ ახალგაზრდები და ახალგაზრდებმა უნდა დაიწყონ თავის ქალაქით ზრუნვა, თავის ქალაქზე ზრუნვა. უნდა აღმოხვრან ის პრობლემები, რომელიც ქალაქს აქვს. და დიდი სურვილი მექნებოდა მაგალითად, რომ მერიაში მერს ან მის მოადგილეს გაიარა კონსულტაციები, ასე რომ ვთქვათ, მათთან და დაინტერესებული იყო მათი აზრით, მათი უკავშირით, თუ რას ეტყოდნენ ისინი, რა არის რეალურად გასაკეთებელი, როგორ უნდა მოიქცნენ და საზოგადოებრივი აქტივისტები უფრო გააძლიერონ. რადგან ჩემი აზრით, მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრიორიტეტი უნდა იყოს ეს, მაგრამ კიდევ ერთხელ ავუჩნევ, რა თქმა უნდა, პოლიტიკის გარეშე. კი ბატონო, აუცილებლად ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება ალბათ ხელისუფლებასაც ხელს აწყობს, გარდა იმისა, რომ მუდმივად რაღაცა ახდენს მასზე, ასე ვთქვათ, ზეწოლას, ბჭყალებში, გულისხმობს ზეწოლას, ყოველ შემთხვევაში რაღაც საკითხების ადვოკატირებას, ხომ? გარდა ამისა, ეხმარება ალბათ გამოსავლის გზების ძებნაში და ასე შემდეგ. გამოსავლის გზების ძებნაში შეიძლება მიეხმარა, შეიძლება პრიორიტეტების განსაზღვრაშიც. რეალურად დავფიქრდებით, ყველაფერი კეთდება საზოგადოებისთვის, ხო, თავის ხალხისთვის. ეს ნიშნავს, რომ რაღაც ნაწილში უნდა შეეკითხო კიდევაც საზოგადოებას, ხალხს თუ რა არის პრიორიტეტი მისთვის. რა თქმა უნდა, შეიძლება თუნდაც ხატიას მაგალითი რომ ავიღოთ და გადავხედოთ იმ ეხლა არ მაქვს ზუსტი სტატისტიკა, მაგრამ ინფორმაციის დონეზე რამდენი ადამიანია, რომელიც იგივე პრობლემით იტანჯება, შეიძლება ჩვენი ყველა დარწმუნებული ვართ საზოგადოების საქართველოში, ყველა მოქალაქის პრიორიტეტი იქნება ჯანმრთელობა, იმიტომ რომ შემდეგ არ აქვს მნიშვნელობა რას გავაკეთებ თუ არა ვარ ჯანმრთელი, ხო? ამიტომ შეიძლება პრიორიტეტი დადგეს ზუსტად ადამიანების გვერდში დგომა და აი ამ პრობლემის გადაწყვეტა. ამიტომ ძალიან დიდი როლი აქვს, ძალიან სასურველი იქნება ვეთანხმები, რომ გაიაროს კონსულტაცია, კითხოს ელემენტარულად და შემდეგ გამოიტანოს თავისი დასკვნა. ეს მისი პრეროგატივა, რა თქმა უნდა, აირჩიოს ის მიმართულება, რა უფრო მნიშვნელოვანია დღეს ჩვენი ქვეყნისთვის. ეს უკვე არის შემდგარი სახელმწიფო და არა ის, რომ საზოგადოებისთვის შეიძლება პრიორიტეტი და საჭიროება იყოს სხვა, მაგრამ რეალურად სხვები თვლიან სულ სხვა რამეს. ეს ცხადია ყველაზე მთავარია, რომ ემთხვეოდეს საზოგადოების და ხელისუფლების პრიორიტეტები ერთმანეთს თავხედრაში უნდა იყოს ეს საკითხები. ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, ძლიერი თუნდაც ინდივიდუალური აქტივისტები. რა ძალა აქვთ რეალურად მათ, ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ. რაც უფრო მეტად ახდენ აფიშირებას იმ პრობლემის, რომელიცაც ამით მეტის აღმოაჩენს ეს თუნდაც ერთი ადამიანი და ინახავს მის გარშემო იგივე პრობლემას და რაც უფრო მეტად ისაუბრებ ამაზე, ბევრი ადამიანი აცნობიერებს შემდეგ და ხედავს თავის პრობლემას. რეალურად ყველაზე ადვილია თუნდაც სახელმწიფოსთან, თუნდაც სამთავრობო, არასამთავრობო სტრუქტურებთან ადამიანს ინდივიდუალურად ძალიან უჭირს ყოველთვის რაიმე პრობლემის გადაწყვეტა, მაგრამ ჯგუფური აქტივობა, საერთო პრობლემის გარშემო გაერთიანებული ადამიანების ჯგუფი ყოველთვის
ნებისმიერ ეტაპზე, ჩვენი სოფლიოს განვითარების ნებისმიერ ეტაპზე ყოველთვის ძლიერი იყო, ამის უამრავი მაგალითი არსებობს და ეს არის რეალობა. თუ ჯგუფურად შეუძლიათ, მაგრამ ამას ყველას სჭირდება ლიდერი, ეს ბუნებრივი პროცესია, რომელიც უფრო მეტად ორგანიზატორი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არაორგანიზებული და ქაოსური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ეს საშინელება, ამიტომ ეს არის ძირითადი ფუნქცია, რომ მოაქციოს ჩარჩოებში და უფრო ადვილი გახადოს კომუნიკაცია სხვადასხვა სტრუქტურებთან. წეგან ბიბი თქვენ აღნიშნეთ, რომ მოსახლეობის 90%-ს არ სჯეროდა, რომ ამას ანაზღაურების გარეშე ვაკეთებთ. რეალურად სამოქალაქო აქტივიზმი არის სწორედაც რომ აუნაზღაურებელი შრომა, ეს არის ერთგვარი ვალდებულება, რამდენად შეიძლება დავარქვათ, ვალდებულება ალბათ შენი ქვეყნის და შენი თავის წინაშე, რომ თუნდაც იზრუნო იმ გარემოზე და იმ ქალაქზე თუ პირობებზე, რა პირობებშიც ცხოვრობ. შეიძლება თუ არა ეს იყოს ერთ-ერთი არგუმენტი იმისა, რომ არც თუ ისე ბევრი სამოქალაქო აქტივისტი ყავს დღეს, იმიტომ რომ შეიძლება არგუმენტად მოიყვანან, რომ მაგალითად მე მთელი დღის განმავლობაში ვცდილობ, რომ შემოსავლის რაღაც თანხას მოვუყარო თავი და მე ამ დროს ვერ დავუთმობ რაღაც აუნაზღაურებელ რეალურად საკმაოდ დიდ შრომას. რა შეიძლება ითქვას ახლა ამის შესახებ? პირველი რომ ცხადია თქვენ შრომა ყოველდღიურად იმისთვის რომ შემოსავალი გქონდეთ. პირველი შეიძლება ის ითქვას რომ თუ გაიაზრებ იმას რომ სადაც ცხოვრობ ისაა შენი ერთადერთი სახლი, თუ გაიაზრებ იმას რომ ისაა შენი ერთადერთი სამშობლო და გაიაზრებ იმას რომ შენ არ გინდა წასვლა ქვეყნიდან, გინდა დარჩი აქ და გინდა რომ მიხედო ამ პრობლემებს, გიწევს უკვე გადადგა რაღაც ნაბიჯი. რატომღაც ვფიქრობდი რომ დავხმარებოდი გაჭირებულ ხალხს ყოველთვის ჭირდებოდა რომ ქონოდა ფული ბევრი, მატერიალური შესაძლებლობა. სანამ არ მივედი იმაზრამდე რომ შეიძლებოდა ცოტა სხვა კუთხით მივდგომოდი ამ ყველაფერს და შემდეგ გამეკეთებინა უკვე ეს და უკვე გამოვიდა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. მე ვიტყვი ჩვენი ფონდის მომავალ გეგმებზეც აუცილებლად. ჩვენი ფონდი აპირებს გაფართოებას აუცილებლად გავაძლიერებთ ახალგაზრდულ ფთას, რომელიც დავაწესებთ სავარაუდოდ ერთ დღეს, სიკეთის დღეს და ამ სიკეთის დღეს გვაქვს უამრავი გეგმები. ალბათ გვეყოლება რამდენიმე მოხუცებული, რომელსაც მოუვლით, ახალგაზრდები იქნებიან ჩართულები, ან შაბათ იქნება, ან კვირა თავისუფალი დღე იყოს. იქნება ასეთი რომ ცენტრალურ ბაზარში ავკრიფავთ სურსაც, ვისაც რა სურვილი ექნება, რამდენიც ექნება სურვილი, რომ მოგვაწოდოს, მოგცეს კი დილიდან და უკვე საღამოს მიუყვანთ ოჯახებს. ანუ ჩვენ ვაკპირებთ ფაქტიურად, რომ გავზარდოთ სამოქალაქო აქტივისტობა და გადავდგათ ის ნაბიჯი, რომ საზოგადოებამ გაიგოს, რომ ეს არის რეალური, რომ ანაზღაურების გარეშე უბრალოდ აკეთებდე კარგ საქმეს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა და დღევანდელი საზოგადოებაც ფაქტიურად დგას ამაზე. თუ არა ჩვენს რეგიონში, საქართველოში უამრავი კეთილი ადამიანი არსებობს, უამრავი ისეთი დედა არსებობს, როგორც არის ეს, რომელიც გადადგა ეს ნაბიჯი და საზოგადოებას ანახა, რომ ჩვენ თვითონ შეგვიძლია უშუალოდ ჩვენ თავს და ჩვენ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. ამის გარდა არაფერი არ გვაქვს, კი, ნამდვილად. და თქვენი, ასე ვთქვათ, სამოქალაქო აქტივიზმის შედეგზე მინდა ვისაუბროთ, აი რა იყო 14 წლის წინ, ამაზე უკვე თქვით, რომ თითქმის ასე ვთქვათ, უხელფასო და უყველაფროდ დაიწყეთ, მათ შორის ცოდნის და ინფორმაციის გარეშეც და სადამდე მოხვედით რეალურად პოზიტიური მესიჯი იქნება საზოგადოებისთვის, თუ ამაზე გავაკეთებთ დაიწყეთ 14 წლის წინ, ეს ძალიან დიდი დროა რეალურად, შეიძლება ციფრებში გამოხატული არც ისე, მაგრამ ეს არის შრომის, ნერვების, რა ვიცი, ძალიან ბევრი თავდადების და ასე შემდეგ. მე არ ვსაუბრობ ჩემ თავზე, მე ვსაუბრობ იმ ადამიანებზე, ვინც გვერდში მიდგას დღემდე, ვინც თავის დროზე დამიდგა, ვინც სურვილი გამოთქვა, ვინც უსასყიდლოდ თუ ანაზღაურების ხარჯზე არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი ადამიანი, ვინც თუნდაც მცირედი წვლილი შეიტანა ამ ყველაფერში. და ჩემი ამ ყველაფრის შედეგი არის ის, რომ მე ვარ ამაყი, შემიძლია პირდაპირ ვთქვა, რომ შევძელი მივეცი იმ ბავშვებს საშუალება და მშობლებს პირველ რიგში საშუალება გამოეყანათ თავიანთი შვილები, აღიარებინათ თავიანთი პრობლემა და ვფიქრობ, რომ თუნდაც მცირედი თუ შევცვალეთ ამ მშობლების თუ ბავშვების მდგომარეობა, ეს არის ძალიან დიდი სიამაყე ჩვენი გუნდის, ჩვენი საქმიანობის და
ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება მეტი მშობელმა აღიაროს თავისი სირთულეები, მოვიდეს ჩვენთან, გაგვესაუბროს და მივცეთ რჩევები, იმიტომ რომ ვიცი ძალიან კარგად, რას ნიშნავს ეს ყველაფერი. ბიბი, თქვენ შედარებით თქვენი ფონდი არც თუ ისე დიდ ასაკს ითვლის და ბევრ წელს, თუმცა თქვენს გაქვთ მნიშვნელოვანი წინსვლა, საინტერესო პროგრესი. საიდან სად მოხვედით, ანუ რეალურად ფიქრობდით, რომ გააკეთებდით ფონდს, მაგრამ რეალურად კიდევ ბევრი დამატებით დეტალი, ასე ვთქვათ, დამატებით დეტალზე მოგიწიათ გაფართოება, ზრუნვა, უფრო მასშტაბური გახდით. ნამდვილად უნდა ვაღიარო, რომ ეს არის უდიდეს პასუხისმგებლობაზე დამოკიდებული. და ამ პასუხისმგებლობას ჩემი აზრით, როდესაც სამოქალაქო აქტივისტობას ვეხევით, ალბათ ბევრი პასუხისმგებლობასაც გაურბის ეშინიათ ამ პასუხისმგებლობა, ან რო ვერ შეასრულებენ, ან იმ ტალახის რომელსაც ესვრიან და სხვათა შორის დარწმუნებული ელისოსაც ქონია ეს მომენტები, მეც ანალოგიურად ფონდთან დაკავშირებით, რომ თითქოს და აი მაგიტომ გატეხილია ნდობა აღარ არსებობს მე თქვი რომ რაღაცა თანხას ვიღებთ ამ დროს რეალურად არც არაფერი თანხა შემოდის იმდენი რომ რაღაცა მაგალითად ითქვას რაღაც თანხებთანაა დაკავშირებული, იმიტომ რომ რეალურად ყველაფერი გამჭვირვალე და არის აბსოლუტურად Facebook გვერდზე ვტვირთავთ, დეკლარაციას ვგზავნთ, აბსოლუტურად ამ ყველაფერს ხომ ვაკეთებთ, არა. ნუ რაც შეიძლება ითქვას, რომ რას მივახციეთ ჩვენ ამ წელს, უპირველეს ყოვლისა, რომ ჩვენ გავაერთიანეთ საზოგადოება, გავაერთიანეთ ხალხი, აღუჭურვეთ ნდობით, იმიტომ რომ ხშირად როდესაც Facebook გვერდზე რაღაცა პრობლემის რომელიმე ოჯახის შესახებ რომ დავწერთ და ანგარიშის ნომერს მიუთითებთ, თქვენ ვერ წარმოიდგენთ უბრალოდ რამდენად აქტიურებს საზოგადოება, იმიტომ რომ ენდობა უკვე ფონდს. ენდობა იმ საქმიანობას, რომელსაც ფონდი ეწევა უკვე. როდესაც სხვადასხვა ორგანიზაციები ჩამოდიან, ანალოგიურად ხშირად მირეკავენ ხოლმე და მეუბნებიან რაღაც ოჯახების შესახებ, ან კითხულობენ მათ შესახებ. ამას წინათ იყო ერთ-ერთ ოჯახზე საკმაოდ დიდი თანხა შეგროვდა და დამიკავშირდა ის ადამიანი, რომელმაც შეაგროვა ეს თანხა და მთხოვა რომ იქნებ რამენაირად რჩევა მიმეცა და კონსულტაცია გაევლო ჩემთან და ასე რომ საზოგადოება გვენდობა, დავეხმაროთ უამრავ ადამიანს, დავეხმაროთ ოჯახებს, სასექტემბროდ აუტანეთ უამრავი სასკოლო ინვენტარი, ჩვენ ავიტანეთ აგრეთვე დავეხმაროთ, იყო ხოლმე შემთხვევები, როდესაც ერთ საწოლზე მაგალითად 3-4 ბავშვს ეძინა ხოლმე, ეს რეალურად ძალიან ცუდი სიტუაციები, ეს გამოუვალი მდგომარეობები და მოუწყეთ აბსოლუტურად ყველაფერი. ეს არის თქვენ ვერ წარმოიდგენთ ამხელა ბედნიერება, როდესაც უბრალოდ ადიხარ ოჯახში, ოჯახი უკვე გენდობა, ხარ მათი იმედი, მაგრამ ხშირად გვაქვს ხოლმე ის სიტუაციაც, როდესაც ოჯახი შეჩვეულია უკვე სიღარიბეში ცხოვრებას, შეჩვეულია რომ უნდა არჩენოს სხვამ და ასეთ ადამიანებთანაც გვიწევს შეხება, მაგრამ აი ეს ფონდმა ამ წლის განმავლობაში გააერთიანა საზოგადოება, გააერთიანა ბიზნეს სექტორი, გააერთიანა არასამთავრობოები, გააერთიანა მთავრობის სხვადასხვა წევრებიც არ დავასახელებ, რა თქმა უნდა, და გავაკეთეთ უამრავი კარგი საქმე. ვიღაცას იურიდიული დახმარება დაჭირდა, ვიღაცას დაჭირდა მერიაში რაღაც საქმეზე მიყოლა, იმიტომ რომ არ გაცხადების წერანი იწოდა და ასე შემდეგ, ვიღაცას დაჭირდა რაღაცას პატარა სახსრების მოძიება, რაც ფონდს არ შეეძლო, მაგრამ დავაკავშირეთ, ასე რომ ფონდმა უკვე დიდი ნაბიჯი გადადგა საზოგადოების ნდობისაკენ, ასე რომ დარწმუნებულია შემდეგი წელი ბევრად უფრო ნაყოფიერი იქნება და ჩვენ მართლა ერთად შევძლებთ ერთმანეთს დაუდგეთ ხარში. სამოქალაქო აქტივიზმი სწორედ ეს არის საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, წარმატებას გისურვებთ და მადლობა იმ საქმისთვის, რასაც თქვენ ხშირ შემთხვევაში უანგაროდ აკეთებთ ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და მოსახლეობისთვის. მადლობა რომ გვიყურებთ. ჩვენ ინდივიდუალურ სამოქალაქო აქტივიზმზე საუბრობდით. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბიბი გოგოლაძე, საქველმოქმედო ფონდის ერთად შევძლებთ დამფუძნებელი და ელისო თათეშვილი, ბავშვთა და მოზარდთა განვითარების ცენტრის დირექტორი. ამ გემშვიდობებით ნახვამდის.